თავიდანვე გაფრთხილებთ, რომ ინფორმაცია წონასა და ასაკზე კონფიდენციალურია. ალექსანდრე ვალიაური, იგივე ლექსო, მათემატიკოსი, სამართალმცოდნე და თქვენ წარმოიდგინეთ მუსიკოსიც კი. საშუალო სიმაღლის, სიმპათიურიც? კი, სიმპათიურიც. ხან მოღოშული და ხან მხიარული. ზუსტად ისეთი დირექტორი რომ უნდა იყოს. დიახ, ის ამ ფესტივალის დირექტორია. გოჩა ხვიჩია, მსახიობი, რეჟისორი, დაბალი, პუტკუნა მელოტი, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ საყვარელი. პერსპექტივაში გამხდარი დიეტაზეა. ის ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელია. ლიკა შამუკია, ჟურნალისტი, გიждდება მიკროფონზე და საღამოს კაბებზე. უყვარს როკი და როკით გამოწვეული წივილ-კივილი. ის მუდამ ტრეინინგზეა და არა დიეტაზე. ის ფესტივალის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერია. ჟანა აბუაშვილი, თარჯიმანი, ჩვენთვის ლინგვისტი, ფუტკარებით მშრომელი და ძაღლებით ერთგული, კარგად გამოსდის თარგმნა და თევზის ჩაქაფული. უყვარს ლონდონი და ყველაფერი ბრიტანული, თუმცა მშობლიური გორი ყველაფერს ურჩევნია. ამ ფესტივალზე ის ლოჯისტიკის მენეჯერია. ოთო გვრიტიშვილი, ფინანსისტი და ზოგადად ყველაფერში კი გამოსდის ყველაფერი, რასაც ხელს მოჰკიდებს, საცივს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა. ის უყვარს ყველას, დიდსაც და პატარასაც. ის ჩვენი ტექნიკური დირექტორია.